يراقي Ah, ciò ci vedo che ha quello dato, ma scendi, capanato.
Ma ciao Bruno! Andre! Andre Cerdeva! Ciao Bruno! Dugla, ciao Bruno, Dugla! Dugla, ciao Bruno, Dugla! Dugla, ciao Bruno, Dugla! Dugla, ciao Bruno, Dugla! Dugla, ciao Andri! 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 Αχι, βοήθεια και είναι ατσό ανέχα, τάμασο! Μίγω τα μέρη, μίγω τα μέρη, πτώ! Μπρούλα, μπρούλα, μπρούλα! Κύρα! Μπρούλα, μπρούλα, μπρούλα! Μπρούλα, μπρούλα! Μπρούλα, μπρούλα! Σόρια, Τασσαλία! Μπρούλα, μπρούλα, μπρούλα! Μπρούλα, μπρούλα, μπρούλα! Ciocci, RTLC! Yes, please! Magra, dai, magra! Toria, iti, iti! Toria, va, mi! Vale! Vacu, una gasna! Gingia, la zia, Tavi! Toria! Zamo, zamo, zamo! Ete, ete, Mardo! Io non so, ti mi tama se! Ai, grazie, mi tama! Iraku, mi tama! Iraku, mi sucure! Iraku, mi sucure! Pito, tamsi, sotto, no! Viti, viti! Tutto strappo, cazzo! Ma 11 anni! Ma dove? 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 Mamni, mamis, shulo, arawin arari da sheitane shuashi. Koitata, koita mamni da. Una Luca, Gingia Lauli, Gadma di Luca! Bajo, Chadi, da su pure, bajo! Aule, Luca, in sota, aule! Ai, Adle! Anche da tu dai che ma sembra di sentirsi. Poi io vai ti. Tori meore, Tori. Ciao. Poi dai. Cadi che c'ha di va una casa lì. Hola. Porta ma c'è. Dai Magra. Bene Magra, Magra, Magra. Dai calcio. Amasho! Mere, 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 mere! Cuidat, cuidat! Amasho! Koi matkove, koi yavak! Am mi gamo di strap. Strap. Am mi zemot. Zemot. Tierze. Oh. Oh.
هرجي يا شوتي يا بيتي بيتي براو اخي شيلو كاتاتسما ميت بيرويلي لورجا بيوا نسارا بيرسار لورجا بيوا ها وكان ما يتشاكل تم شيلو سوا مارير بينو شيس ماغيو اخي شيمويتيه شاي باينوس ماغراد ها هاي كان جاشنا كاوليلا اكا تماشي دوغلا راشنيا او اي راشنيا كيرا تشدا ماشي ელემენტებში ვიჭედები რა მე ტენის ვარიანტი გავჩიტე აი 15 წუთში მორჩა პირველი ტაიმი გავარგო და გეტყვი და ზუსტად აი ეგრე იყავი მოცეტანუმცდან დასრებაბი აი ბიჭები ხა ჩოჩი შემოდი შუაში შემოდი ავლელასთან მოიწიე ავლელა ადამი კარგია ავლე გასლა ჩემ დიო და რა გაგვაჩერო აი გარჩუნე აგია გვიჭილავს კაპარაძე იყავი
გიჭირავს, გიჭირავს, ო, დავლაგდით. ჭინჭა, ჭინჭა, ჭინჭა! ოკეი. ამიაშვი. დადი, დადი მოკდა, შეჭერი, შეჭერი, შეჭერი. მარი. დაბო ბახელო. ვალა იარ. ბიჭო, მამიაშვი. დიეთ. კამო, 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 ვადი. ბიჭო, მამიაშვი. ოკეი. ოკეი. ხათ რა მოდი იო! ცოდნე, ცოდნე, გადასვლა, გადასვლა, გამაუშვი! სორია, ღარი მოდი, ღარი მიმწოლე ღარი! კონიკო დაამუშავე, აბა! დაგვიმუშავე! ამოვიდა ერთი! აგრადაჩ! სორია! დაიწყე, მალე! სორიავა! ვალაძე ურთავს უკან, მაგრაძე უკან ურთავს. შეინახე, შეინახე. შეინახე. ბიჭო, შეინახე, შვილო ერთი მურთი, ცოტნე, შეინახე. ირაკლი. დაიწყე, მალე! ჩადი კახელ, ვახო ფლანგი შეგილია! მამი, მამი! კონტროლი! ვახო გახსნე, ვახო გახსნე, ვახო! ბატო, ბატო, მეორე, მეორე მხარე, ირა! გადმო, გადმო! უჯარიმო! ინჭა ვერასრებს ბაო ვერასრებს ირა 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 ჩადი ვახო გამოდი ფლანგზე ამიურატებს მამი დამო აბა ვერამო აბუტი ვერამო აბუტი რა კარგად გავარ ვერამ დადი ერთი ორი ემო თუპე გადაცემა მეორე ამი უშედი იო ახო რატო ჩამორჩი ვახო ეხა რატო ჩამორჩი აიგე იმის მაგი რატო წინ გაუკეთო გასა ჩამორჩი მერე მერე მამი აი დადი ყველა დადი მიეც ადრე მიეც ირა ადრე რა გინო ჩვილო რატო?
აპო შედი შე ოიტხოვე ურატები არჯო გამოდი მამნი გამოდი შვილო ბურთი მოითხოვე ნუ იმალები ირაზემო ირაზემო ბრავო ბრავო თამაშო გამოდი გამო რას უყურებ გამო გახიე შეჭარაული ხო ხედავ მიიწე მამრიაშვილი მიიწე ხოი მიიწე ბას ირა ირა დაგუჭა ირა ირა დაგუჭა არა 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 ირა თო დამოიშო ცო მაგრა მაგრა ჩა
ჩადი კახელ, ჩადი, ხო ხედავ საჭირო ხარ, ჩადიტო. ეცვალე! ეცვალე! არის აი, გამოვიდა! ჩაჩია! ჩაჩია სუფურე პროსტო რატებში ჩამბის! ჩაჩია სუფურე პროსტო! შევცვალოთ! შევცვალოთ! დაიწყე მამი გამოს! ხვალა, ხვალა, ხვალა! ტავ, ტავ! ბატო, ამამა ჩუა! Tamama, tamama, vidi, vidi. Meore, meore. Yes. Yes. Alakos. Vida dava triado. შემოს, დადი, აღრა, შემოს, აღარ მიეც, მამნი დაიწყე დენასთან. ვალა. მოგაკუოთ, აუ, ესე მარტივად, რანაირო. რანაირო გაკუებს, გამაგებინე, ახლა ესე მარტივადო. ბიჭო, ვალა. ხოლოდი. დავინო პარაში, ჩინო მარტი, მარტი. იარ. არ უშენ მამდი. არის გამაიქი, ახლა არ ჩაგუბებს მა. მათო კამათო გარალარი ჯარიმო სადგრუნდება თუმცა გასრებულია კაცზე სადგრუნდება თაური გამოდი შევცვალოთ გამოშალე აბრი სწორე ჩედიოდი მერე ადგილებზე აი ჩაიციე ირაკლი ჩაიციე ბურთის ბაბუ ხახი ჩაიციე ვიშენი ძმაო ვისმისე დუგლა იმან გადაცემა ხო ახი აჩიან ახი ახი ამოვედი კონტროლი კონტროლი ირა შუაშეიტი ამიაში გადმოიცი ეთერია გადმოიცი ამიაში მე ვიწმაო გააკეთე ეს გაუნები მე რატო უნდა მეხვეწო ფეხბურთს გასწრაფო სადახა პაპუ სადახა მერე აპუ აშლაძე სორი ახო ჩადიცოდნე სორ აუ ეს ფოლია თამაშო დაბლა გაგორი იდე მოდი პაპ მოდი
აი ეგარ შეძუხება რომ ვენ და ნახე ნახე გახსნა არ გააკეთე ძმაო არა Thank you.
ცოტა ჯერ შეიძლება დიდი შეიძლება ის იაკუპურე მათ გენაცალი არავინ არ საწავა შვილო, ჩიჩი ბიჭო, აბა აბა ვახუნა, ბიჭო ვალა.
Demo! Aule! Demo! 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 Demo!
Sorry, Adriani!
აუ კავლელ ცოტა შეაფასე მან სიტუაცია ცოტნე მიიწიე ბიჭო მათუ ეს ბუჩი ვარავიდე ეგრე ყველას მოხდება და ყველას ეგრე გაატარებ მათუ მათუ ბურთი უნდა ავიღო შვილო ნაცვალე გიგნას ბოლომდე ჩვენია გიგნას ბრავო გიგნას კაი ბიჭი ხარ სორი აუტი დვალი ეხსნები მუქერია დუგლა ვახო გადაცემა შეგიძლია მიცე მატუზე ეხა და რაებს აკეთებ ნიკი რაფა ბიგო შენ გიგო გზელი ცოტნე ამოდი ნახე უყურე აბა აბა ჰო მიდი
გამოვედი, გამოვედი, გამოვედი. ვალა უდიგიო, სტაფია უდიგიო. ჩეგვინარჩუნე. დასაშედი და საგიგნაზია გაგასწრებიგნა ზვერა. ოი დავედი, ოი, ოი დავედი. ბახი დარჩი უკან. გაგოვარდია რა, გულა, გულა, ჯალი მარი, გულა. ტიტი. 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 კაცები, კავალე, კაპანაზე. კაცია უკან. დიო აკრო. ეგვე. მალე დიო, მალე. Dio male, Dio male, forwarde. Koiava sadunda mokvide, koiava. ლაგი შეხედე და იმის მიხედვით მიმოქმედი. ჭიჭიაშვილი სად უნდა იყო? ყველა შეტევაზე უნდა გითხრა. ასელოდები, ვერ ხდები, იგებ თუ რა გინდა, ვერ ხდები, ხო, და
დაარტი დროზე რა დასეირო მოედანი ო ა დაუშვები გაწავდი მალე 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 გაწავდი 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 დედე მოვიდა ვალა მეორე გადაცემე, გადაცემა რო ლურჯებს კომისია ჩაიწინა. ალო! ალო! ვარდა კარგო. ზემო. ზემო. იეცი. ზემო ირაკლი, წელი მიეც. იგნას აჩერე, მანდვე, მანდვე აჩერე. დავაი ჩავედი გოი ხახით დიო შედი ხახი დატოვე მარტო არიჩკარო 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 ე ხახი გავინაწილეთ ყურადები დათიერცე დიო კარნახი Thank you.